İsmi ne oluyor? Bir enteridan. Bir belli. Bir belli. Mizan numara 3. Mizan numara 3. Tetli. Hüre. Motina onda da tuzlu sangarsi. Ay ekle es aris 5-yani amiş. He? Tetli. Gastrala. Kora 615. Sektoraba. Kora 610. Zadu. Tetli. Gastrala. Zat kopuna 2 vero takheba dadeni. Kuratrebit qavlidan. Ay kuratrebit. Kuratrebit. Sektia. Tetli. Gastrala. Birol imza tavar. Birol imza tavar. Tekçiye kuratla bit. Tatlı. Kaçır la. Tu gak zat ra ona utra. İmar binok it khorda u khedo akta ut. Ek mezania ekhla is meori sapsatsa. Ora is meori tsalke shestoreba sheizleba dashtibes. Ekha meori is gauk shestoreba. Shestoreba gauk. Ek chaiter. Satsamankanebi shevidre, ikitan kharis ar. Kide unda? Argia daitsa. Ამეთაბზე მიმდინარეობს 60 მმ-იან ნახტყორსნებზე სექციის მეთაურების გადამზადების კურსი, რომლებიც შეისწავლიან 60 მმ-იანი ნახტყორსნების მომზადებას, სროლისათვის სროლების წარმოებას და ყველაფერს, რაც შეეხება 60 მმ-იან ნახტყორსნებს. ასევე ამ ეტაპზე მიმდინარეობს 20-ეულის მეთაურის მომზადების კურსი 120 მმ-იან ნახტყორსნებზე, რომლებიც ანალოგიურად შეისწავლიან ამ ნახტყორსნებზე მუშაობას, მის ტაქტიკურ ტექნიკურ მონაცემებს, სროლებისთვის მომზადებას, სროლების წარმოებას, სროლების შემდეგ მომსახურებას და აბსოლუტურად ყველა საკითხს, რაც შეეხება ამ ნახტყორსნებს. მაიორი გელა გურაშვილი, საარტილერო სკოლის მეთაურის მოადგილე. კუთხე 50-60 Ora 220. Demokmedebaze 4 cetsxi. 50 30. Utxe 50 30. Ora 240. Dati, 50 Ora, 50 დატყობნა. დამტყმელი და ლულის მუხრუძე უკეთებთ ჯვარედინ ხას. Და უნდა ავირჩიოთ დამიზნების წერტილი არა უახლოს 1000 მეტრის. უფრო სერჟანტი ბერიძე, ზაქარი. Bu güzel iyi. Kömeksa metaurus
კურსი ითვალისწინებს მათი შესაძლებლობების გაუმჯობესებას და ასევე მათი მოქმედებების უკეთესად გათვალისწინებას და მოქმედებას. Ასევე მიმდინარეობს მომზადება თეორიულ საკითხებში და ასევე პრაქტიკულ საკითხებში, რომელიც მათ უკვე კარგად დახვეწეს და არიან კარგად მომზადებული. ამ შემდგომ უკვე მათ შეეძლებათ დამოუკიდებლად გადაწყვეტილების მიღება. 3500 200 ბიცი 3500 მიმართულება 32 დოლარი 15 დააკელი 200 მარცხნივ 175 დააკელი 200 გასროლა. ეს სანგაში რეგულირება ცალკეულ მიზანს. ახლა ვიმყოფებით 13-14-ელთა სიმულაციურ კლასში, სადაც მიმდინარეობს 13-14-ელთა ჯგუფის მომზადება საბრძოლო სრულებავდნენ წინა პერიოდის, რათა უფრო გაუმარტივდეთ და გაუადვილდეთ ის ქმედება, რაც გარეთ რეალურად უნდა შეასრულონ 13-14-ელებმა ცეცხლის გამოძახებაზე, რაცა მიიღოს საბოლოო შედეგი. მონდომება სამხედრო მოსამსახურების არის დიდი, იმ ჯერი თეორიულ სწავლებაში იგრძნობა ეს ყველაფერი, ხოლო უკვე იმის შემდეგ, რაც მოვალთ უკვე ამ კლასში და ყველაფერს ხედავთ რეალურად, თუ რამდენად შეიძლება კიდევ უფრო მარტივი სახე აქვს, მეცადინობის არაფერი საშიში არ არის, უფრო მეტი მოტივაცია ეძლევა ჯარისკაცებსაც და კიდევ და კიდევ კარგ საშუალებას ეძლევა ამისათვის ეს აუდიტორია.